სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულამდე 2 დღე დარჩა. ადგილობრივებმა სააღდგომო მზადება უკვე დაიწყეს. ახალციხის ცენტრალურ ბაზარში სააღდგომო პროდუქტებმა იმატა, თუმცა მოვაჭრეები მყიდველების სიმცირეზე ჩივიან. არანაირად. კი არ მოიმატა, ნახევარიც არ არის. იმის და ფასები არც მომატებულა. არც ფასი მომატებულა და არც ხალხი მომატებულა. არავინაც არ აკვამს, აი ესე ყიდულობთ, დგავართ, არა. გული არავინ არ შემოზაიდგინა, დადიკით ნახეთ. მოსახლეობა პროდუქტებზე გაზრდილ ფასებზე საუბრობს. ამბობენ, რომ დღესასწაულისთვის ბევრი რამის შეძენას ვერ შეძლებენ. სააღდგომო სუფრის მომზადება განსაკუთრებით პენსიონერებს უჭირთ. აბსოლუტურად ყველა ფერზე მოიმატა ფასმა და ეს სააღდგომო ისა გასული წლისთვის უფრო აი ხელმისაწვდომი და უფრო მეტი რაღაცის ყიდვა შეგვეძლო, ეხლა 150 ლარით მაგალითად. მე ვერაფერს ვერ ვიყიდ, უნდა ვიყიდო ერთი ქათამი და ესე გრამობით რაღაცები, რომ თანაც გადასახადები გადავიხად. ახალციხის ბაზარში ფასებმა განსაკუთრებით კვერცხზე, ყველზე, ენდროსა და პასკაზე მოიმატა. ყიდი ენდროსა და კვერცხს. კვერცხი ღირს 30 იყო, მოიმატა 40 გახდა. ენდრო ღირს ეს რა ქვია, 30 ღირდა და ეხლა 50 ეტრი. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს მართლმადიდებლები წელს 12 აპრილს აღნიშნავენ. გამყიდველები ამბობენ, რომ პროდუქტებზე ფასები დღესასწაულის შემდეგ ისევ დაიწევს.